რუსული ავიაცია 2008 წლის აგვისტოში პირველად სოფელ ერგნეთის თავზე გამოჩნდა. ევაკუაცია იმავე ღამეს დაიწყო. ავიადარტყმების შედეგად ასეულობით სახლი დაიწვა და ათასობით ადამიანი უსახლკაროდ დარჩა. ისინი ხელისუფლების მხრიდან ყურადღებას ამდრომდე ელიან. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი ომგამოვლილი ერგნეთიდან. მერიდვალიშვილს აგვისტოს ომის გახსენება ომის დასრულებიდან 4 წლის თავზე წუმძიმს. მას სოფელი არ დაუტოვებია. თავად ნახა, როგორ ბომბავდა რუსული ავიაცია ერგნეთს. ბომბდამშენები სოფლის თავზე პირველად 7 აგვისტოს საღამოს გამოჩნდნენ. იმავე ღამით ევაკუაცია დაიწყო. 8 აგვისტოს დილის 9 საათზე კი ერგნეთში პირველი ჭურვი ჩამოვარდა. ვერავლაპარაკო, რა ვქნა, რა, უკვე გულთან მაგმიტანი, ფიცი დაცლილი იყო, მაგრამ მე ვერ გავიყვანე ჩემ მეუღლე. იმაზე რომ ავადმყოფი იყო. ომის კვალი ერგნეთს დღემდე ეტყობა. დამწვარი და მიტოვებული სახლები, ახალგაზრდებისგან დაცლილი სოფელი და ყოფითი პრობლემები, რომლებიც ჯერ კიდევ მოუგვარებელია. ადგილობრივების თქმით, ხელისუფლება მხოლოდ დაპირებებით შემოიფარგლება. ის 15000 ლარიკი, რომელიც მთავრობამ ომის შემდეგ გადასცა, ერგნეთელებისათვის არასაკმარისი აღმოჩნდა. კომპენსაცია მოგცეს, მაგრამ ის კომპენსაცია ჩემს ახსრას ეყოფაში. დაიბომბაზე, აგერ უყურეთ, დაბომბილია და მე დამწვარე. არაფერი აქედან არ გამიტანია. რაც ზირზული მაცხოვრებლები იყვნენ და ყველა სახლები დაუწვეს და არაფერი არ დარჩათ. ახალგაზრდობას რო დარჩეს საკადო რო იმუშაოს, რა უნდა შეუწყოს ხელი. ერგნეთი 2008 წლიდან დღემდე სარწყავ წყალსაც ვერ იღებს. ომიდან 4 წლის შემდეგ ეს პრობლემაც გადაუჭრელი რჩება. სარწყავი წყლის სათავე ოკუპირებულ ტერიტორიაზეა მოქცეული.